გამარჯობათ. მე ამ დათვის განმოგვცალ დღეს ჩვეულებრივ რეზინს. ჩხირები, ზომა 7 და დათვის ზომაც 7. ვიწყებთ ჩვეულებრივად, როგორც ვიწყებთ. გამოვაზროთ ერთი ჩხირი. წინაგაკვეთილზე ჩვენ მოვხსოვეთ ინგლისური რეზინი. ინგლისური რეზინის ქსოვა კი ასე უნდა, ხო? ერთი წაღმა, ერთი უკუმა, ერთი წაღმა, ერთი უკუმა. მაგრამ გადავიტანოთ პირველი თვალი. ესე იგი, ინგლისურ რეზინში ხო მოვხსოვეთ ჩვენ ერთი უკუმა და ერთი წაღმა, მაგრამ წაღმა ჩვენ ვხსოვდით ინგლისურ რეზინში აი ასე. შიგნით ვუყრიდით, ხო? ჩხირს და ესე. ესე ვხსოვდით. მაგრამ ჩვეულებრივ რეზინის შემთხვევაში და ჩვეულებრივად ვხსოვთ წაღმა თვალს. ესეთი გამოვიდა ჩვეულებრივი რეზინი. 1 ერთზე, 1 წაღმა, 1 უკუმა, 1 წაღმა, 1 უკუმა და ასე შემდეგ. მოდით ახლა ესეთი ექსპერიმენტი ჩავატაროთ. ახლა ამ დენიბეს მოვხსოვ ზევით ინგლისურ რეზინს და შევატაროთ ერთმანეთს ჩვეულებრივი რეზინი შესახედავად და ინგლისური რეზინი. დავიწყე. ну როგორც ვიცით, აი ესეთი ქსოვა ინგლისური რეზინი. განსხვავება ნამდვილად არის. ნახეთ, ინგლისური რეზინა როგორია ზევით და ეს კიდე ჩვეულებრივი რეზინა.
ესეთი გამოვიდა. ეს ჩვეულებრივი რეზინი, ეს ინგლისური.